მოგესალმებით. იცით რომ დღეს გამართება ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა. ჩამოდიან ჩვენი მეგობრები საქველმოქმედო საფეხბურთო მატჩში. უამრავი ადამიანი არის დაინტერესებული, ძალიან ბევრი წერილი მოვიდა ამ თამაშთან დაკავშირებით, ძალიან ბევრი გულშემატკივარი ინტერესდება და მგონია რომ მართლა საინტერესო შეხვედრა იქნება. მინდა ყველა იმ ჩემს თანაგუნდელს მადლობა უთხრა ჩამოსვლისთვის. ძალიან საინტერესო შეხვედრა არის იმის გათვალისწინებით, რომ ეს არის საქველმოქმედო თამაში. და დღეს საღამოს 9 საათზე შევხვდებით. დარწმუნებული ვარ, ქართული გულშემატკივარი გაიხარებს და ძალიან საინტერესო იქნება მართვის ლევანდელი შეხვედრა და იმ ვარსკვლავების ისევ შეხვედრაგან ნახვა, ვისაც წლების განმავლობაში გულშემატკივრები და მათ თამაშებს უყურებდნენ. დღეს დილით ერნან კესპო ჩამოვიდა, ჩემი მეგობარი, რომელიც დღეს ჩემთან ერთად არის და მოგესალმებათ ისიც. Hello everybody. Hello. ანუ დღეს საღამოს შევხვდებით, აბადროებით.